როცა იქნებოდა მართვისად საზოგადოებრივ მეცნიერებათა სკოლა, მაშინ კახა ბენდუკიძე ამბობდა, რომ ერთ-ერთი პირველი პროფესია, რომელიც შეიძლება ამ სკოლამ გაზარდოს ადამიანებთან პროფესია, არის ჟურნალისტები. ბავშვობიდან მინდა და ჟურნალისტობა. Მთელი ბავშვობა ვოცნებობდი, რომ ვიმოგზაურებ ძალიან ბევრ ქვეყანაში, ვნახავ ძალიან ბევრ საინტერესო ადამიანს, შევხვდები, გავიცნობ. არ არის აუცილებელი, რომ ადამიანს აუცილებლად ჟურნალისტიკის ფაკულტეტი ჰქონდეს ამთავრებული, ჟურნალისტი იყოს. მართვის სკოლის პროგრამამ სრულიად შეცვალა ჩემი გეგმები პროფესიასთან დაკავშირებით. და უკვე შევსებული განაცხადი ჩამასწორებინა. Да, პირველ ადგილზე ჩავწერე მართვის სკოლა. რითი ყველაზე მაყურებელი ვარ ჩემი არჩევნით არის ის, რომ ცოდნის გარდა უამრავი საინტერესო ადამიანი გავიცანი, რომ სხვადასხვა დარგში მომიწევს ალბათ შემდეგ თანამშრომლობა. ზოგადი განათლება, რომელსაც მართვის სკოლაში იღებ, რა თქმა უნდა, ბევრ ამეში გამოგადგება, მაგრამ ტელევიზიაში ალბათ ყველაზე მეტად. ჩვენ დროში ყველა ადამიანი ჟურნალისტია, ყველა ადამიანი შეუძლია რომ გახდეს ჟურნალისტი, ყველა ადამიანი შეუძლია ბლოგის წერა დაიწყოს, მაგრამ მთავარი რომ აი ეს უნარები რაც ჟურნალისტს ჭირდება, პროფესიონალ ჟურნალისტს, აი ეს სკოლა აუცილებლად მისცემს ნებისმიერ ადამიანს, იმიტომ რომ უნდა ერკვეოდე ბევრ სფეროში, უნდა იცოდე ბევრი რამე ყველაფრის შესახებ. აი ეს სკოლა იძლევა ალბათ გარანტიასაც კი ასე ვიტყვი, რომ ყველა ამ სკოლის დამთავრებული ექნება მას ყოველას ექნება უნარი რომ წერო ძალიან გამართულად და კარგად, იმიტომ რომ ეს არის ყოველდღიური საქმიანობის ნაწილი. ჩემი რუსთავიერში მუშაობა დაიწყო სწორედ ფრიუნიდან. კერძოდ მემორანდუმის გაფორმებისას კომუნიკაცია შედგა ჩემსა და ნიკა გვარამიას შორის და მან მითხრა რომ აპირებდა სტაჟიორების მიღებას და მესენჯა ბეტი. აღმოჩნდა რომ ისე უნივერსიტეტის საშუალებით უნივერსიტეტში გავიცანი ჩემი გადაცემის პროდიუსერი, რომელზეც ახლა მუშაობ და აღმოჩნდი ტელეიმედში. სწორედ აქედან რამოდენიმე ეტაპი გავიარე და შემდეგ მოხვდი კურიერში და ბოლოს გადავწყვიტე რომ გადმოსულიყავი პროდაქშენში. თავისუფალმა უნივერსიტეტმა ძალიან ბევრი რამე განსაზღვრა ჩემს ცხოვრებაში და მასწავლა მთავარი რაღაცები. წარმოიდგინე, როცა აკეთებ რაღაც საქმეს, უნდა მოასწრო წუთებში. თვითონ წამს აქვს მნიშვნელობა. ეს უნივერსიტეტში ეს ამ უნარს ნამდვილად გამოგიმუშავებენ. მეორე ეს არის ტექსტების სხვანაირი ხედვა და ამას იძლევა ჩვენი ძალიან კარგი ლექტორები ამის შესაძლებლობას გვაძლევენ ნამდვილად. უკვე უფრო თავისუფლად გამოხატავ ჩემ აზრს და არ მიშინია იმის რომ ეს ვიღაცისთვის შეიძლება მიუღებელი იყოს, როდესაც ჩვენ გაქვთ კარი არგუმენტები ნებისმიერ ადამიანთან შეგიძლია ისაუბროთ უნდა საწინააღმდეგო პოზიციაზე. მე ყოველდღიურ საქმიანობაში ვადგება გუნდური მუშაობა. როდესაც ჩვენ უნივერსიტეტში თითქმის ყოველდღიურად გვიწევდა 2-3 განსხვავებულ ინტერესების მქონე ადამიანებს ერთად მუშაობა და რაღაც საერთოს მონახვა, ეს შემდეგ როგორ ჟურნალისტს ყველა ადამიანს გამოადგება სამსახურში. თუ კი შენ არ გაქვს რაღაც პატარა მიზანი, რომისკენაც მიუტვი და არ გაქვს ძალიან დიდი სურვილი რომ ეს ყველაფერი გამოგივიდეს, არაფერი არ გამოვა. თავისუფლება განათლებაშია, რომ ინტერპრეტაციის უნარს და ფანტაზიას ამქვეყნად ყველაზე დიდი გასაქანი მოაქვს ადამიანისთვის და რომ თუ ადამიანი რაღაცას მოინდომებ, აუცილებლად შეგიძლია.